შეხვედრა რეგიონული მედიის წარმომადგენლებთან. ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და CSKO-ს სწავლების ცენტრის ინიციატივით მედიის წარმომადგენლებთან სამუშაო შეხვედრა გაიმართა. კენჭისყრის პროცესში საარჩევნო ტექნოლოგიების დანერგვა და გამოყენების პროცესის მიმოხილვა, მიმდინარე წლის თვითმმართველობის არჩევნები, მედიის როლი და საერთაშორისო სტანდარტები არჩევნების ორგანიზების პროცესში შეხვედრაზე განხილვის მთავარი თემები იყო. ამორჩეველთა ინფორმირება საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს, რაშიც რა თქმა უნდა მედიას განსაკუთრებული როლი აქვს. შესაბამისად, იმისთვის, რომ ინფორმაციის შემდგომი გავრცელება და საარჩევნო პროცესების გაშუქება განხორციელდეს, მნიშვნელოვანი არის მედია საშუალებები იყვნენ ინფორმირებული იმ ზუსტი, გადამოწმებული და ობიექტური ინფორმაციით, რომელიც უკავშირდება ნებისმიერ არჩევნებს. ამ მიზნით ჩვენ უკვე რამდენიმე წელია მედია საშუალებებს ვთავაზობთ განსაკუთრებულ პლატფორმას, რომლის ფარგლებშიც ინსტიტუციის ხელმძღვანელი პირებისგან მათ აქვს შესაძლებლობა უშუალო სამუშაო გარემოში მოისმინონ და მიიღონ ინფორმაცია ყველა იმ საარჩევნო საკითხთან დაკავშირებით, რომელიც დღეს როგორც საზოგადოებაში, ასევე მედიაში განსაკუთრებულ ადგილს იძენს. ასეთი ტიპის შეხვედრები მომავალშიც გაგრძელდება, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს როგორც მჭიდრო თანამშრომლობას, ასევე ინფორმაციის შემდგომი გაშუქებისა და ტირაჟირებისთვის იმ აუცილებელი სტანდარტების დაცვას, რომელიც მნიშვნელოვანი არის საზოგადოებამდე სწორი ინფორმაციის დაყვანისთვის. მედიას გახლავთ დემოკრატიის ჟანგბადი და შესაბამისად იმისათვის, რომ მედიამ სწორად მოახდინოს თავისი უფლების რეალიზება, იმისათვის, რომ ყავდეს ინფორმირებული ელექტორატი, არსებითად მნიშვნელოვანი არის მუდმივად ზრუნვა საარჩევნო კულტურისა და ცნობიერების ამაღლებაზე. ამ თვალსაზრისით ადმინისტრირებას ხელს უწყობს, როცა ყველა ჩართული მხარე, ამომრჩეველი, პოლიტიკური პარტია, მედია, დამკვირვებელი თუ საარჩევნო ადმინისტრატორი არის მზად იმისათვის, რომ სრულფასოვნად შეასრულოს თავისი ფუნქცია. მოგეხსენებათ 2025 წელს ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გვაქვს, რასაც ახლავს თავისი სპეციფიკური მომენტები, რაც იმას ნიშნავს, რომ ოლქებში მთელი რიგი პროცესებია, რომლის გაშუქებაც მნიშვნელოვანია როგორც ამომრჩევლისთვის, ასევე მედიისთვისაც. შესაბამისად, აი ამ ტიპის ურთიერთობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ უფრო გამარტივდეს ორ მხარეს შორის კომუნიკაცია. შეხვედრის მიზანი იყო ურთიერთთანამშრომლობის კიდევ უფრო გამღრავება და გამყარება. მოგეხსენებათ, ინფორმაციის გავრცელების პროცესში მედიას ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს. დიდი მადლობა საარჩევნო ადმინისტრაციას, ცენტრალური საარჩევნო კომისიის ადმინისტრაციას, ხელმძღვანელს იმისთვის, რომ აბსოლუტურად ყველა არჩევნების წინ პრაქტიკულად მედიასთან მართავს საკმაოდ წარმომადგენლობით შეხვედრას. შეხვედრაში მონაწილეობენ საოლქო საარჩევნო კომისიების ხელმძღვანელები და წარმომადგენლებიც. უამრავ კითხვაზე მივიღეთ დღეს პასუხი. აქ განხილული იყო ის სიახლეები, რაც იქნება დანერგილი კენჭისყრის პროცესში საარჩევნო ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, ასევე ძალზე მნიშვნელოვანი საკითხები განვიხილეთ მედიისთვის, რაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია არჩევნების გაშუქების საერთაშორისო სტანდარტებთან დაკავშირებით. სემინარი არის მედიის წარმომადგენლებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, რადგან საკმაოდ მნიშვნელოვანია არჩევნების გაშუქება მოხდეს სწორად და სწორი მიმართულებით იმოქმედონ ჟურნალისტებმა. მნიშვნელოვანი არის სამართლებრივად იცოდეს მედიამ, როგორ უნდა გააშუქოს საარჩევნო პროცესები, რადგან სწორად მიეწოდოს მოსახლეობას პროცესების შესახებ ინფორმაცია. მსგავსი სემინარები ეხმარება მედიის წარმომადგენლებს, რომ კიდევ და კიდევ აღვნიშნავ იმას, რომ სწორი ნაბიჯები გადაიდგას მედიის მხრიდან და სწორად გაშუქდეს ესა თუ ის საკითხი საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით.